როგორ არავალდებულებს კანონი ეს ვინ მოიტანა რას ნიშნავს კუთნილშობულება შეხო გადაღლილია ბიჭი და როგორც ჩანს არ შეატყობინ ეს ახლა პარიში რომ არენერვიულა ელისეის მინდვრებზე განმარტოებულად მოსეიდნეს ნუ სისულელია როდესაც ქვეყანაში შექმნილია ესეთი კრიზისი როდესაც ერთი კვირის განმავლობაში ვერ აკრობენ ხანძარს რამაც გამოიწვია უზარმაზარი ზარალი სახელმწიფოსათვის და ამ დროს კრიზისების მართვის საბჭოს ხელმძღვანელობა ისვენებს პარიში თუ სხვა კურორტებზე და არ ცხადდება სამსახურში და არ ერთვება სამაშველო საქმიანობაში ეს არის დანაშაული